გამარჯობა ჩემო ქუქუშვილი. მე მგონი დაგიბრუნდი მე მგონი. ეხლა მე უნდა ცეცხლო ყავა და მე უნდა ჩემს უკვე ხო ხედავ ტოტებს. რამოდენიმე დღეში უნდა იყოს დიდი ბუჩქი. იმედია გამწონდება. რომელი ხე არის არ ვიცი. დეკორაციები უნდა გავუკეთოთ, ესეთი საღდგომო ვაიბი რომ გქონდეს სახში. ჯერ ტოტებია, მაგრამ რამოდენიმე დღეში წესით, რამოდენიმე დღეში, სადაც ერთ კვირაში დაახლოებით უნდა იყოს დიდი მწვანე ბუჩქი, ხედავ ნახოთ. შაშანს ქონდა, შაშან წინას და ძალიან ლამაზი იქნება მერე. კატასტროფა. მიჩი მისი ხარბულები. ბავი. წინას. სულ რამოდენიმე დღეში გამწონდა უკვე. აიმე. ვენაში მიდივარ, მეგობრებო, ვენაში. ღმერთო ჩემო. მიდივარ ერთ ჩემს მეგობარს უნდა შევხვდე და რაღაც საქმე აქვს კიდე მე ვენაში. გაკოცეთ. ვენაში პირველად მიდივარ, არ ყოფილვარ მე ვენაში ჯერ. და არც კი დავგუგლე სად მიდივარ, რა უნდა გავაკეთო. ადგილზე ვნახავ ყველაფერს. ისე სხვათა შორის პირველად მიდივარ საშას გარეშე. საქართველოში ვარ და მე მომყოფი საშას გარეშე, მაგრამ ისე ევროპაში პირველად. ჩემი საშა, ჩემი კატები. 4 დღით მივდივარ, 4 დღე ვიქნები სასტუმროში. მე უნდა ვჭამო შნიცელი ყოველ დღე და ებრიშტრუდელი. აეროპორტში ვიპოვე სხვისი პასპორტი. ვდგავარ ესე იგი იმაზე რა, კონტროლზე. მეთქი ეს მაგიდაზე პასპორტი და თუ პასპორტი ყოფილა თურმე 2 ბილეთი, ბორდინგ პასი. დროს შევხედე და 9 საათი ქონდა ამ ადამიანს ბორდინგზე რომ დაბორდინგებულიყო. მივეცი ეს პასპორტი ეგრევე custom იმებს სასტავს ვინც მუშაობს მან და უეჭველი იპოვიდნენ, სახელი გამოაცხადეს ეგრევე მაგისი. მოდი ხედი გაჩვენო ხედი. ავსტრიაში პირველად. დაგითხრათ აბა ვენაზე ულამაზესი ქალაქია არაჩვეულებრივი არქიტექტურით. თან ძალიან გამივართლა ამინდებში, სუკაი ამინდები იყო და აი ძალიან მაგარი ვისიამოვნე. გემრიელი შნიცელი მივირთვი და Äpfelstrudel
და 100 კილო შოკოლადი კიდე. მეტროთი დავდიოდი სხვათა შორის ხშირად და გირჩევთ ვენაში თუ მოხვდით, ეგრევე 3 დღიანი ბილეთი იყიდოთ. და ეს ბილეთი მოქმედებს ყველა საზოგადოებრივ ტრანსპორტზე. იმიტომ რომ ქალაქი საკმაოდ დიდია და მეტროთი უცებ მიხვალ. ბრუნდები სახში. ძალიან კარგი დრო გავატარე მე ვიანაში. სიამოვნებით კიდე ჩამოვალ და ეხლა წავედით სახში. ახამდის. სამსახურთან ახლოს. სადაც ვჭამთ ხოლმე ლანჩს, თან თუ როცა არ მაქვს საჭველი დაწაღებული, არის ესეთი ადგილი, სადაც ძალიან გემრიელი ფოკებოული იყიდება. ხო და მინდა სახში გავაკეთო, შევეცადო იგივე გავაკეთო რა. რა ხარ ვიყიდო 15 ევროიანი პოკებოული. აგერთან ყველაფერი ვიყიდე და ნახოთ აბა თუ გამოვა. ზუსტად ეგეთი ვერ იქნება, იმიტომ რომ ზუსტი რეცეპტი არ მაქვს მე, მაგრამ დაახლოებით ვიცი კი არა და ვიცი რა ინგრედიენტებია ამ რეცეპტში და შევიცადოთ გავაკეთოთ დაახლოებით მაინც, იმიტომ რომ ძალიან გემრიელია. ისეთი გემრიელი პოკეა, რომ ყოველდღე შემიძლია ვჭამო. ესე იგი, აქ გვაქვს ბრინჯი, ქათმის ფილე, ჩვეულებრივად ოღეკული, ბოსნეული, ორი სხვადასხვა კომპოსტო, ჯინჯერ, ესეთი ვიყიდე. უი, ხახვი დამავიწყდა, ხახვიც, წითელი ხახვიც უნდა, მაგას მოიცა მომზადო. ამასაც მერე დავუჭრი, მანგო, seaweed, რა ქვია მაგას კაცო? ზღვის კომპოსტო, ედამამე, კიტრი და ეგ არის. ნახოთ, და ეხლა соуსი უნდა გავაკეთო. ტირიაკი соуსი. თუ არ ვხვდები, მაგათ პოკებოლში იყო ტირიაკი соуსი. ხო, ნახოთ, აბა. საერთოდ. ხო, ეგა. ეგ ტირიაკი მე მგონი მაიონეზში ქონდათ მაგათ არეული და მე გავაკეთებ არაჟნით, იმიტომ რომ მაიონეზი